ძალიან მნიშვნელოვანი და დროული გადაწყვეტილება იქნა მიღებული საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მენეჯმენტის მიერ, როდესაც შეიქმნა სათათბირო ორგანო, ასე ვთქვათ, საკონსულტაციო პლატფორმა მრჩეველთა საბჭოს სახით. საბჭოს ფორმატში განხილული იქნა როგორც საერთაშორისო პროექტები, ასევე ახალი გენერაციის ობიექტები, დაინიცირდა სხვადასხვა პროექტები, რომლებიც წლების განმავლობაში გაჩერებული იყო. არის პროექტები, რომლებიც უკვე ძალაში შევიდა და გამოიღო ამან შედეგი. მოგეხსენებათ, რომ ორგანიზაციამ არაერთი რეფორმა ჩაატარა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში, დაიზოგა ათეულობით მილიონი ლარი, რაც თავისთავად მისასალმებელია. ზოგადად ფორმატი არის ძალიან მისასალმებელი, კერძო და საჯარო პარტნიორობის ძალიან კარგი მაგალითია, ამაღლებს ეს გამჭვირვალეობას და ქმნის ენერგეტიკულ მდგრადობას ქვეყნისთვის და არის უმნიშვნელოვანესი.